ვარკეთილის დასახლებაში ჯავახეთის ქუჩაზე მოსახლეობა მრავაწლიანი ხეების ამოთხრას აპროტესტებს. მუშების განცხადებით ხეები სხვა ადგილზე გადარგეს, როგორც თბილისის მერიის წარმომადგენლები აცხადებენ. ვიდეოთეკა მერიის ინციატივით შენდება და იქნება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი დაწესებულება. მოსახლეობა კი დაწყებული სამუშაოების შეჩერებას მოითხოვს და აცხადებს, რომ ხეებთან ერთად განადგურდა სკვერიც. იბაზე საუბარი რომ აქ რამე ხეიჩეხება ან გამწვანება ზიანდება, ეს არის სრული აბსურდი. არც ერთი ხე არ მწვდლა. პირიქით აღნიშნულ სკვერს მიემატება უფრო მეტი ფუნქციონალიზმი, გამომდინარე ქედა რომ თანამედროვე სახის ბიბლიოთეკა შენდება. ბავშვებში საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები იმაზე, რომ აქ უნდა ბიბლიოთეკების აშენება. ეს ცოტა არ იყოს სინიკურია იმის გათვალისწინებით, რომ მასიურად ხურავენ ბიბლიოთეკებს და სამეცნიერო ბიბლიოთეკის დახურვა ეხახან შეიძლება შევაჩერეთ ყველა ერთად, მაგრამ თუნდაც ბიბლიოთეკას აშენებდნენ. დაუშვებელია, როგორც კანონულობით, ასევე არსებითად, სკვერების, ბაღების, სპორტო სათამაშოების მოედნების განადგურება ნებისმიერ შენობისათვის. ამოთხარეს მთელი ნარგავები, მთელი წლების გაზრდილი, ჩვენი სისხლი და ხორ სიცივები გადაგვიტანია, მართალია, მაგრამ ჩამოგქონდა წყალი და იმას ვწყავით, როგორმე გაზრდილიყო. აი ეს ნაძვები სულ მოთხრილია. დაასურათეთ თუ გინდა და ნახეთ, როგორ არის ტდრებივით არაგია იქ ნაძვები.